იქნება თუ არა პარლამენტში 25%-იანი ქალთა წარმომადგენლობა დღეს არსებული 11.3%-ის ნაცვლად, სწორედ ამას გულისხმობს საკანონმდებლო წინადადება, რომელიც შევიდა დღეს საკანონმდებლო ორგანოში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის დავით უზუბაშვილის სახელზე. Ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის სამუშაო ჯგუფში, task force-ში შემავალმა 9 არასამთავრობო ორგანიზაციამ პარლამენტში საკანონმდებლო წინადადება შეიტანა, რომელიც პარტიულ სიებში სავალდებულო გენდერული კვოტირების მექანიზმის შემოღებას ითვალისწინებს. Ქალთა საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელი Salome Benidze ინიციატივას ქალთა ორგანიზაციების მიერ დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებლობის გზაზე წარმატებულ ნაბიჯად განიხილავს. Ნამდვილად ისტორიული ნაბიჯი გადავდგით დღეს ქალთა ორგანიზაციებმა, დიდი იმედი გვაქვს რომ დღევანდელი ნაბიჯი იქნება ესე ვთქვა განსაცდისი იმ ძალიან მნიშვნელოვანი გზის, რომელიც მიიყვანს ჩვენს ქვეყანას ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის გაზრდამდე და შესაბამისად უფრო დემოკრატიულ საზოგადოებამდე, იმ საზოგადოებამდე, რომელიც ასე გვინდა ყველას ერთ-ერთმა მოვაშენოს. Გენდერული სამართლიანობის პრეზიდენტმა რუსუდან კერვალიშვილმა იმ სერიოზული დისბალანსის შესახებ ისაუბრა, რომელიც უკვე დიდი ხანია არსებობს საქართველოს წარმომადგენლობით ორგანოებში. დისკრიმინაციული დამოკიდებულება ზოგადად ქალთა სქესის მიმართ და იმ ასიური უფლების მიმართ, რომელსაც აქვს საქართველოს კონსტიტუციით ქალებს, რომ ისინი იყვნენ არჩეულები, რადგან თავისთავად 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებმა აჩვენა, რომ ძალიან ცუდია წარმომადგენლობა. დღესდღეობით ჩვენ გვყავს არჩეული მერებიდან მხოლოდ ერთი ქალბატონი არის არჩეული. წარმომადგენლობით ორგანოებში 11%-ია ქალების არჩეული, არის რეგიონები, სადაც ქალთა წარმომადგენლობა საერთოდ ნულის ტოლია, რაც თავისთავად უგულვებელ ყოფა არის მთლიანად ქალთა საზოგადოებისა იმ საკითხებისა, რომელიც ზოგადად ჩვენ საზოგადოებაში აწუხებს ქალებს და ასევე კაცებსაც. არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების იურისტმა Nino Janashiam აღნიშნა, რომ საკანონმდებლო წინადადებების მიხედვით ცვლილებები მხოლოდ პროპორციულ სიებს ეხება და არა მაჟორიტარულ წესს. საარჩევნო სისტემის რეფორმის ფარგლებში მაჟორიტარული საარჩევნო სისტემის საკითხი ჯერჯერობით გადაწყვეტილი არ არის. პროცედურულად შემდეგნაირად მოხდება ეს ყველაფერი: პარლამენტის თავმჯდომარეს აქვს 5 დღის ვადა, რომ წარუდგინოს შესაბამის კომიტეტი, შესაბამისი კომიტეტი განიხილავს და მიღების შემთხვევაში გახდება კანონპროექტი აღნიშნული წინადადება. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ კომიტეტის მოსმენებსაც დავესწრებით და უკვე ზეპირად შეგვეძლება ჩვენი არგუმენტაციის წარდგენა. რაც შეეხება წინადადებას, ეს ეხება გენდერული კვოტირების ნორმის შემოღებას საარჩევნო კოდექსში, პროპორციულ სიაში 50%-იან კვოტირებას, რომლის მიღების შემთხვევაში დაახლოებით პარლამენტის 25% უნდა მივიღოთ ქალთა წარმომადგენლობა. ვთვლით, რომ ეხლა ამ ეტაპზე ჯერ ესე გამოკვეთილი უმრავლესობა ამ ინიციატივას არ ყავს მხარდამჭერების პარლამენტში, თვლით რომ განხილვები და დისკუსია კარგად გამოაჩენს ჩვენი პარლამენტის და პარლამენტების დამოკიდებულებას ამ თემასთან დაკავშირებით. საბოლოო შედეგი რა იქნება, ცოტა რთულია დღეს თქვა, თუმცა ჩვენ ძალიან იმედიანად ვართ, რომ შევძლებთ აი დისკუსიის შედეგად მომხრეები კიდევ უფრო გავზარდოთ ამ კანონპროექტის. Რეგლამენტის მიხედვით პარლამენტის თავმჯდომარის სახელზე შეტანილი საკანონმდებლო ინიციატივა განსახილველად რომელიმე საპარლამენტო კომიტეტს გადაეცემა. სწორედ ეს კომიტეტი გადაწყვეტს, იქცევა თუ არა არასამთავრობოების წინადადება კანონპროექტად და დაიწყება თუ არა საპარლამენტო განხილვები. სამუშაო ჯგუფი ქალთა პოლიტიკური მონაწილეობისათვის საქართველოში 2014 წლის თებერვალში ოქსვამის მხარდაჭერით ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ ორგანიზებულ შეხვედრაზე ჩამოყალიბდა და მას შემდეგ ჯგუფი აქტიურად მუშაობს საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებისა და სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან.